ფარმა სახლში უნდა გადავინაცვლოთ, სადაც შავი პარასკევის კვირეულმა სტარტი აიღო და რომლის ფარგლებში სააფთიაქო ქსელი თავის მომხმარებლებს სხვადასხვა მიმზიდველ ფასდაკლებას და აქციას სთავაზობს. ნინო მჭედლური გვეტყვის რა დაგხვდება ფარმა სახლში ამ დღეების განმავლობაში. დილა მშვიდობისა, ნინო! დილა მშვიდობის! დილა მშვიდობისა, საქართველო, დილა მშვიდობის! წამყვანებო, მოგესალმებით, რა ფარმა სახლიდან მე მიმყოფები ვაჟა-ფშაველას 21 ნომერ. რა თქმა უნდა, გვეახლა შავი პარასკევი და ცხელებაც იწყება. რა თქმა უნდა, ყველას უნდა მოასწროს სასურველი პროდუქციის შეძენა დიდი ფასდაკლებებით და მართალი ერთი დღე ძალიან ცოტა ამისთვის და შესაბამისად ბევრი კომპანია უფრო ადრე იწყებს ხოლმე ფასდაკლებების სერიას და მათ შორის არის ფარმ სახლი. თუ რა ელოდება დღეიდან აქ მოსულ მომხმარებელს, ამას უკვე გვეტყვის ნინი ცხვედიანი, ფარმ სახლის საზოგადოებასთან ურთიერთობის მენეჯერი, დილა მშვიდობისა. და დიდი მადლობა, რომ დილიდან ჩვენ დახარ. მადლობა, რომ გესწუბრეთ. მოგესალმებით ფარმ სახლის მწვანე ფილიალიდან. მოკლედ, შავი პარასკევის ფასდაკლების კვირეული ჩვენთან უკვე დაიწყო, აგერ უკვე მესამე დღეა და მომხმარებელს თავაზობთ 50%-მდე ფასდაკლებას საფთიაქებში. წარმოდგენილ აბსოლუტურად ყველა პროდუქცია, ეს არის მედიკამენტები, ბავშვთა ყვება, დერმატოკოსმეტოლოგიური საშუალებები და მინდა გითხრათ, რომ ჩვენთან არის აბსოლუტურად ყველაფერი წარმოდგენილი, რაც გვჭირდება: ფრანგული, გერმანული, იტალიური და კორეული კოსმეტიკის აბსოლუტურად სრული ასორტიმენტი, მათ შორის არის კოდალი, მიშა, მიზონი, ესტედერმი, ჩვენს უკან არის, რაც გოგონებს ძალიან გვიყვარს და მოგწონს და სიამაყით გვინდა წარმოვადგინოთ ფიონიკ, ეს არის ნომერ პირველი სააფთიაქო იტალიური ქსელი. თუ წახვალთ იტალიაში და ესტუმრებით, რომელი მიაფთიაქს, იქ აუცილებლად ნახავთ ფიონიკეს. ამასთანავე მინდა გითხრათ, რომ შეგვიძლია რომ უბრალოდ მოვიდეთ ფარმ სახლში. პატარა იტალია გვაქვს წარმოდგენილი ფარმ სახლში. ხელმისაწვდომობა არის ჩვენთვის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი, რაც გვინდა რომ მივაწოდოთ მოკლედ ჩვენს მომხმარებლებს. სწორედ ამიტომ ფასდაკლება გვაქვს არამხოლოდ დერმატოკოსმეტოლოგიურ საშუალებებზე, არამედ მედიკამენტების სრულ ასორტიმენტზე. და მცირე უახლოეს მომავალში გაქვთ კარგი სიახლე. კი, კარგი სიახლე გვაქვს უახლოეს მომავალში. ფარმ სახლში წარმოდგენილი იქნება ძალიან კარგი გერმანული ბრენდების ფართო ასორტიმენტი. ოღონდ ჯერ არ დავაანონსებთ ამ ბრენდების სახელწოდებას. სიურპრიზად ველოდებით. რამდენ ხანს გაგრძელდება ფასდაკლებები, ის რომ გაუზიაროთ ჩვენს მომ ფასდაკლებები გავრცელდება, ანუ მიმდინარე კვირის განმავლობაში ჩვეულებრივად იქნება. დასრულების თარიღს ჯერჯერობით არ დაგიანონსებთ, იმიტომ რომ სიურპრიზად ავტოვოთ გვირჩევნია. აჰა, მშვენიერი. ანუ არ არის საჭირო რომ პარასკევს დაველოდოთ, ჩვენ პარასკევს შეგვიძლია რომ უკვე დღეიდან დავიწყოთ. მოსვლათ ამ დაწყებული უკვე ფასდაკლებები. კი, ყველა ფილიალში. ფარმ სახლის აბსოლუტურად ყველა ფილიალში ჩვენ სააფთიაქო ქსელში წარმოდგენილ ყველა პროდუქტზე მომხმარებელს ავალდება 50%-მდე ფასდაკლება. ძალიან დიდი მადლობა დაგემშვიდობებით და მინდა ახლა მაყურებელს გავაცნო, თუ რა დაგხვდებათ ფარმ სახლში, თუ მობრძანდებით. რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი ვირუსია ახლა უკვე ზამთრის მოახლოებასთან ერთად და იმისთვის რომ გავაუმჯობესოთ ჩვენი იმუნიტეტი, დაგვეხმარება ფარმ სახლი და როგორ დაგვეხმარება, ამას უკვე ლილა სიხარულიძე მოგვეყვება, არტ ფარმას მარკეტინგის მენეჯერი, დილა მშვიდობის. დილა მშვიდობისა, მოგესალმებით. ძალიან ლამაზად არის წარმოდგენილი ეს პროდუქცია და მოგვიყვევი. მოდი, რას გვთავაზობს ფარმ სახლი? რა თქმა უნდა, მოგიყვებით Black Friday-ის ფარგლებში. ფარმაცევტული კომპანია Art Pharma ტრადიციულად მის ერთგულ მომხმარებელს თავაზობს 50%-იან კლებას, ყველაზე ცნობად და მოთხოვნად ევროპული ბრენდის ვალმარკის ძალიან ფართო ასორტიმენტზე, ანუ განახევრებულ ფასად შეუძლია ჩვენს მაყურებელს, მომხმარებელს იზრუნოს ოჯახის ყველა წევრზე, იმიტომ რომ წარმოდგენილი არის ფართო ასორტიმენტი ვიტამინების, მინერალების, ზრუნვა იმუნიტეტზე, სახსრებზე, ვენებზე, ძვლებზე, ნერვულ სისტემაზე, ანუ ყველაფერზე, რაც ჩვენი ოჯახის წევრებს განსაკუთრებით ჭირდება. მით უფრო ახლა არის ვირუსების სეზონი და ყველა ვცდილობთ გავიწყოთ ძლიეროთ იმუნიტეტი და ალბათ ბავშვები არის პირველი, შესაბამისად მარსიანჩი კი ყველა მშობლისთვის ცნობილი ბრენდი არის და რა თქმა უნდა 50%-იანი ფასდაკლება ვრცელდება მარსიანჩი კი 5-ვე ფორმაზე, ომეგა 3 რომელიც ჩვენმა მშობლებმა განსაკუთრებით კარგად იციან, მარსიანჩი კი სიროფი და სხვა ბრენდები, სადაც 6 სასიცოცხლო მნიშვნელობის ნუტრიენტია ჩვენი შვილებისთვის, ასევე ვიტაფეროლი უნდა ვახსენოთ, იმიტომ რომ ვიცით რომ ვიტაფეროლი არის ჩვენი მთავარი ბერკეტი ვირუსების წინააღმდეგ, სულ
ნუღთა სახის დევიტამინი, რომელიც შექმნილი არის ოჯახის ყველა წევრისთვის და ნოლითვიდან ოჯახის ნებისმიერ წევრს შეუძლია იზრუნოს როგორც დევიტამინის შევსებაზე, ასევე იმუნიტეტზე. ეს არის სინულანი, ასევე ამ სეზონის უმნიშვნელოვანესი ბრენდი, რომელიც ვირუსებთან გამკლავებაში და გამოჯამრთელების პროცესის დაჩქარებაში გვეხმარება. ცინკევალინის უფთა სახის თუთია და უამრავი ასორტიმენტი, რომელსაც ჩვენი მაყურებელი კარგად იცნობს. დიახ, და განახევრებულ ფასად მთელი საქართველოს მასშტაბით შეუძლიათ შეიძინონ როგორც სახსრებზე, ვენებზე, ძვლებზე და იმუნიტეტზე ზრუნვისთვის ბრენდები. მაგრამ აი განსაკუთრებით მინდა ვისარგებლო შემთხვევით, აი თქვენ ციცით კი, მინდა ჩვენს მაყურებელს ვამცნოს სიახლე, რომელსაც ქართული სამედიცინო და ჯანდაცვის სფერო განსაკუთრებით ელოდა. ეს არის ბრენდი ვირუპროტექტი, ორალური ანტივირუსული სპრეი, რომელიც მსოფლიოს 32 ქვეყანაში აღიარებულია როგორც ყველაზე მოთხოვნადი ვირუსების საწინააღმდეგო ბრენდი. აქვს 123 კლინიკური კვლევა. წარმოიდგინეთ, რაც გვეუბნება, რომ ვირუპროტექტის მხოლოდ ორი შესხურება ყველგან, სადაც არ უნდა ვიყოთ, სკოლაში, ბაღში, ტრანსპორტში, სავაჭრო ცენტრებში, მოლში და ასე შემდეგ, 99% გვიცავს ვირუსებისგან. ყველაზე გავრცელებული ვირუსებისგან. რომლის შეძენას, რა თქმა უნდა, შეგვიძლია ფარმსახში. ძალიან დიდი მადლობა, უნდა დაგემშვიდობოთ. წარმატებულ შავპარასკევს გისურვებთ. შავპარასკევის კვირაოს, კი, მე კი შეგახსენებ, შევახსენებ მაყურებელს, რომ ფარმსახში უკვე დაიწყო ფასეკლებების კვირაული და რა თქმა უნდა, შავპარასკევის გარდა უკვე დღეიდან შეგიძლიათ მიბრძანდეთ ფარმსახლის ნებისმიერ ფილიალში და ისარგებლოთ საუკეთესო შეთავაზებებით და აქციებით. მე დაგემშვიდობებით. ნინო, ძალიან დიდი მადლობა საჭირო ინფორმაციისთვის და ის სპრეი წამოგვიყოლე, გეხვეწები ჩვენ გადაცემაშიც გამოგვადგება. ნებისმიერ მომენტში შეგიძლიათო და კაც მათ შორის. აბა დროებით, ფარმსახლს წარმატება.